ომში დობის მეგობრებო, მინდა ეს ვიდეო ლაივი ჩავწერო გამომდინარე იქიდან, რომ უშინ მეგობრებმა გამომიგზავნეს ზურა მახარაძის ვიდეო. Ales bolo camușcus video, vorbiți despre spici, dar gargul e ho. Dacă mi-am mintea să-l ia Adam Ianuri cu tot ce s-a obrora, ritham stau să rau să-l mugați, dar mi-am mintea pirata tam bici, mi-u marto da, rau ți n-a haos imediat, mi-u video ăsta, imediat, imi doro, mi-a arapil interes iar am mag. Îți spune bu mama ce mă tau istruzi, dar mi-a bara, ești tira la țară. Da, să gargi cartul, iar acum să-mi cuiocană să-mi dau mitul metes. Adamiene, virumle, bici martla, budian, politica și stilul meu, ragat să-mi se cuiocană să-mi scalac, e tunda, șem de degradir de bian, ra, e gegriari, să-i da, curti, cu adam ro. E bici mes, ce nu s-a putut arta uzem, ca am ustele, am istu cam minte, da. Engreva, tvariam, ha, schoureba, პირადით დაწყებული ოჯახური ტრაგედიებიც და იცვლებიან ადამიანები, სულ სხვა ადამიანები ხდებიან და ვიცი ეს ყველაფერი მე ვიცი საკუთარ თავზე ყოველგვარი მონაყოლის და ყოველგვარი მონაჭორის გარეშე და აი გუშინ გამომიგზავნეს მეგობრებმა ეს ვიდეო და მეორე დღეა სიმართლე გითხრათ ვერავარ რა ერთ შინაგანად ვერავარ და აი მინდა რაღაცა უთხრა რა ამ ბიჭს იმიტომ რომ არაფერი იმაზე რთული და არაფერი იმაზე ცუდი არ არის რა, აი კაცისთვის, რომ ნახო კაცმა კაცი აიგეთ მდგომარეობაში, როგორ მდგომარეობაშიც ეს ბიჭი მე ნახე აი ამ ვიდეო ლაივით. რაღაც გადაცემაში იყო, სადაც იყო, აი დღემდე აი რაღაცნაირად შინაგანად ვერ ამაკ სიმშვიდე რა. Ara imito rome cargi adamiani vara camanze adari saubari. Saubari o brod scoara gata zera. Sistema rome de sacartul și mukme deps. Catulile ar ieri manze rom maximal urat ignas cate hili, maximal urat ignas dat semule eronului muhtida, maximal urat lidere bi ignane. Canal gure bulebi, depresie în demisuli, s-a iertat geam și martului caosi și șecnarul. S-a cartul ușor în erun la damie nepsta, erun conservativ zaleb, s-ar și uzliat, tanat schoreba, ar și uzliat iertoba, dar se șemec sistem aseti. S-a udam plesi sistema, transnaționaluri zalebi smir șecnele. Amitomat smir, oltu și galbum, hreime și ro, s-a iertat geam și ეროვნულ პლატფორმაზე ვყოფ ადამიანებს ერთმანეთისთვის არეკბინათ და ერთმანეთისთვის შეურაცხყოფა არ მიეყენებიათ და ასე შემდეგ. ეხლა არა ხარ შენ რა, ეს უჭყუ ბიჭი ნამდვილად არა ხარ რა, ეხლა რომელსაც ახსნა გჭირდებოდეს. მიუხედავად იმისა, რომ აი მე ნახე ეს ადამიანი და ნახე განადგურებული, აი განადგურებული პირო ადამიანმა თქვა, რომ მისი პიროვნული პირადი ცხოვრება გაუნადგურდა თვალს და ხელშუა. ესე იგი, მე როგორც ვიცი, ეგ ბიჭი ხუთი წლით უმცროსია ჩემზე და ადამიანი, რომელიც საკუთარ მშობელ მამასთან ერთად მოდიოდა, ამდენი ხანი იზრდებოდა, კარგი მეუღლე ყავდა, კარგი ოჯახი ყავდა და უცეფეს ყველაფერი თავზე ჩამოენგრა და ადამიანმა თქვა პირდაპირ ეთერში, თქვა, რომ ჩემი შეცდომების გამო და რა არიცით, აი ცხოვრებაში ძალიან ბევრი ადამიანი მინახია განადგურებული. მინახია ადამიანები, რომლებიც ოჯახური ტრაგედიების გამო განადგურდნენ. მინახია ადამიანები, რომლებიც ფინანსური პრობლემების გამო განადგურდნენ. მინახია ადამიანები, რომლებიც ომის გამო განადგურდნენ, იმ ღალატის, იმ უბედურების გამო, რაც ხდებოდა და რამაცაა, ჩემ თვალწინ გაიარა ყველაფერმა, რისი მონაწილეც მე ვიყავი რა, გაჭირვება, ომა, უბედურებამ და გატეხილი ადამიანის
ცნობა ჩემთვის ძალიან მარტივია. ამიტომ ახლა ამბიც სახეზე ეწერა პირდაპირ, რომ არ ვიცი რა, კონტუზირებული ადამიანი ვინახია და ბევრად მეტ კარგ მდგომარეობაში არის, ვიდრე ის იყო იმ დღეს გადაცემაში, როდესაც იყო და ისაუბრა. პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ გამაგრდი. ადამიანურად მინდა გითხრა, გამაგრდი. კაცურად, როგორც კაცმა კაც. იმიტომ რომ ჭირსაშიგან გამაგრება ასრე უნდა ვითქვით კირსაო, რუსთაველის აკდაბარებული და წარმომიდგენია ახლა, რომ იმის 1%-საც ვერ იტყოდი შენ როგორც კაცი და როგორც ადამიანი, რაც შენ თავს მოხდა. გამომიცდია მე ეს, გამომიცდია საკუთარ თავზე, გამომიცდია მშობლის დაკარგვაც, გამომიცდია დედმამიშვილის ოჯახით გაცილება. მე როდესაც მშობელი გარდამეცვალა, რომ დედმამიშვილი ელემენტარული მშობლის საფლავზე ვერ ჩამოვიდა და ვერ იტირა. უფრო მეტი ტრაგედიებიც მინახია ცხოვრებაში. კი, გინდოდა, ჰქონდა სურვილი, ამბიციაც ჰქონდა, ახალგაზრდა ბიჭი ხარ და რატოც არ უნდა ჰქონდეს იმ სურვილი, შენი ჭკუა და შენი ცოდნა მოახმარო შენ თავს, შენ ქვეყანას და ასე შემდეგ, მაგრამ გამოცდილება გაკვდა. მე არანაირ შემთხვევაში შენ არ გეუბნები იმას, რომ აი ნიშნის მოგებით რა ღმერთმა დამეფაროს რა. გამოცდილება ყოველას გვაკლია და მეთქმეთეს ამ მტერთან ბრძოლაში, რომელი მტერი ჩვენ ქვეყანაში მომჯდარია და ნადგურებს პირველ რიგში ეროვნულ დამოკიდებულებას. მე შენზე მაქვს აკლაპარაკი კონკრეტულად პიროვნულად შენზე ზურამახარაძე. იმიტომ რომ როდესაც საერთოდ სინდისი უფლის ხმა არის ადამიანში, ადამიანს რომელსაც სინდისი და ნამუსი გააჩნია, იმას ვერავინ წაგარდავს, წაგართმევს და ვერ დაკარგავ. თუ რაღაცა დააშავე, მერე მთელი ცხოვრება დაქეჯნის და დაგამტვრევს. შენზეა ლაპარაკი, თუ არა იმ უსინდისო ადამიანებზე, ვინც ენერგული ტრიალებს და იმაზე არ არის ლაპარაკი. იმათვის სინდისი, ნამუსი ეს არ არსებობს. ზნეობა, მორალი, სიტყვა, ღირსება, ისინი არასდროს არ ჩავარდებიან მაგ მდგომარეობაში. არ მინდა მე ახლა კონკრეტულად ვისაუბრო იმ ადამიანზე, რომ უფრო მიხვდები. არასდროს უდათ არ მიხსენები ხარ, არ ჩენ და არ ჩენ ისინი იქიდან გამომდინარე, რომ აი სანაცა მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ოჯახის წევრსაც შეეხე და უდათ შეეხე. ძალიან ბევრი სხვათა შორის და მეთუმეტეს ის ბანდა, რომელი ბანდაც მაგ არის, მთელი ეს სუსის მეხუთე და მესამე განყოფილება ჭორების გამორჩელების, რომელსაც შენგან განსხვავებით არც სინდისი აქვს და არც ნამუსი აქვს და ისინი არასდროს არ ჩავარდებიან ამ მდგომარეობაში. და რაშია საქმე იცი? მე გისმენდი და ესეთი რაღაცა თქვი, რომ აი ეკლესიაო მიუხედავადო ყველაფრისაო, აი რამხელას იკეთესო, აკეთებსო მონასტრებშიო რამდენიო ნარკომანი და კი ასეა. აი ახლა გაიგე უშუალოდ შენ როცა ალბათ შეგემთხვევს ყველაფერი, შეიძლება მანამდე ციცოდი კაცო თავს არ გახო ჩემ აზრებს, მაგრამ ასეა. ლოტს, ნარკომანს, ცხოვრება არეულს და ბევრ იმას ზუსტად რომ მონასტერში ინახავენ და ზუსტად რომ მონასტრებიდან მობრუნდა ბევრი და ბრუნდება უკან, მაგრამ არა ისეთი ადგილებიდან სადაც ყანდურები დადიან. იმედია შენც მობრუნდები და იმედია შენ შეგეწევა უფალი. მინდა ადამიანურად კითხრა, ერთხელაც მოგცე რა, ა გითხარი რომ გამოცდილება არ ქონდა თქო და იმედია არ გეწყინებია ყველაფერი, იმიტომ რომ შენ ჩემ თავზე ეს ყველაფერი მოხდა. მე ეს ყველაფერი ნახე, მე ეს ყველაფერი გავიარე. აქედან გამომდინარე მინდა გითხრა. ერთადერთი რაც ახლა ცოლი და შვილი მე არ ყოლია შენგან განსხვავებით, მაგრამ ჩემი ოჯახი მთელი ცხოვრება ამ დევნაში იყო და ამ სირთულეში იყო.
როდესაც აი ადამიანს ხედავ აი ეს მდგომარეობაში ჩავარდნის ამაზე მეტი საშინელება არაფერი არა და აბსოლუტური უმრავლესობა ქართველი ერის ზუსტად ამ დღეში ჩააგდეს. იმას მეტი ტრაგედია რა უნდა იყოს. ესე იგი ცხოვრებაში არასწორი მიმართულებით გზით, არასწორი მიმართულებით წახვედი ადამიანები, როდესაც ხვდები რომ мама ისე ვერ იგლოვე. ოჯახი დაგენგრა. ამა შენის უახლოესი მეგობარი ზუსტად ის გია ბახტაძე, აი უბრალოდ მე მინდა გითხრა რა ადამიანებთან რა გაგურთიერთობა. ზუსტად ის გია ბახტაძე ის რომელიც შენ კარგად იცი, იცნობს რა შენთან დაკავშირებაც უნდოდა. რჩევასაც გეტყვი ერთ-ერთ რომ ჩადდა გია ბახტაძე ნახე პირადად. რამხელა ჭორი, სიბინძურე აგიგორის და мама შენის მე არ მინდა დავიჯერო რომ შენ ისი ცოდი. მე გიასაც ველაპარაკე და რაც ეგ ვიდეო ვნახე უთხარი რომ აი რა მდგომარეობაშია რა უბრალოდ და არ ვიცი ნახავ და დაველაპარაკებიო. იცოდა თუ არ იცოდა ეგ ყველაფერი. ესა ეგრეთ წოდებული ნერვის სრივს ეძახიან ამ ყველაფერს. როგორ შეიძლება ეხლა ამის შემხედვარი ადამიანმა და მინდა გითხრა რა, ადექი და წადი რა მაქედა. არ ვიცი ახლა მაგ რა სიტუაცია გაქვს, როგორი სიტუაცია გაქვს, რანაირი სიტუაცია გაქვს. უბრალოდ ადექი და წადი. შენ ვერც ამ ქვეყანას ვერ გადაარჩენ. გინდა მონასტერში წადი, გინდა სადაც გინდა სულიერი სიმშვიდე იპოვე. შენ ვერც ამ ქვეყანას გადაარჩენ, განა იმიტომ რომ არ ახარ ჯერ ისეთი ადამიანი, არ გაქვს იმდენი ცხოვრებისეული გამოცდილება, რომ ამ ხელა ბოროტებას ისე შემოაბნო, ისე შემოაბნო, მithumetes შენ სისტემას პირისპირ არ დაჯახები ხარ. შენ სისტემის შიგნიდან ვცდილობდი, რომ ეს სისტემა დაგემარცხებია. და გეგონა შეიძლება, რომ მოდი რა იცი ამ დამპალ სისტემას გამოვიყენებ იმათ, რომ რაღაცა ეროვნული გავაკეთო. ნუ ვერა. შეუძლებელი არის. აი სისტემას რო დაჯახებოდი, მე რენა გენახა შენ უბედურებები რა იქნებოდა. მთელი ის აგორებული, ეგრეთ წოდებული ბულინგი, ლანძღვა, გინება, ფურთხება, შენი მისამართი, შენი ოჯახის მისამართი, შენი მეგობრების მისამართი, შენი აზროვნების მისამართი. ერთხელ მახსოვს, არ ვიცი ახლა რამდენად გამოცდილება აქვს სამხედრო ფილოსოფიურ აზროვნებაში, ჩინური სამხედრო ხელოვნების მას ხსნიდი ერთ-ერთ გადაცემაში, აი მოწინააღმდეგის ტვინში როგორ უნდა შეიტანონ. სრულება დეზორიენტაციისთვის. მოცილავდი იქ მიდი სადაც შეგიტანე ეს ყველაფერი. იქ მიდი და ამ დღეში ჩავარდი. მე თვითონ ამიფაროს შენ ან ნებისმიერ დაცემულ ადამიანს, ეს რთულად გომარეობაში დაცემულ ადამიანს ნიშნის მოგებით ველაპარაკო. არ ვარ მე ის ადამიანი ერთი ერთმა დამიფაროს და ტატა შენ კი არა არავის არ აღვიქوام. ქართველს უბრალოდ არ აღვიქوام. ჩემი ქვეყნის მტერია იმას აღვიქوام, იმას ეროვნება არ გააჩნი. მithumet esas დაცემულ და წაქცეულ ადამიანს ურტყა მე ეგეთი ადამიანი არა ვარ. ერთმა დამიფაროს. ანგელოზი არა ვარ, მაგრამ არც ისეთი არა ვარ. გისურვებ რომ ფეხზე წამომდგარიყავი რა. ფეხზე წამომდგარიყავი და ფეხზე წამოდგები მხოლოდ და მხოლოდ ერთვარიანში. გაერიდე მაგ სიტუაციას. შენ კი არა ეს ქვეყანა ზვიად გამსახურდია, რომელსაც უხარყოფდა მთელი ეგ დოქტრინა. მერაბ კოსტავა ძალიან ბევრმა კიდე რომელმაც ვაშკაცებმა თავი დადეს სამშობლოსთვის იმათმა ვერ მეუმატეს ყველაფერი. შენ რა უნდა გააკეთო? ჯერ ცხოვრების ყველა ეტაპი უნდა გაიარო და ალბათ დაახლოებით დეგოლის ასაკამდე უნდა მივიდეს დრევანდელი ქართველი ყველაფერი უნდა იცოდეს რომ საქართველოს რაღაცა ცვლილებები შეიტანოს და ცვლილებები მოახდინოს. ასე ახალგაზრდა ასაკში შენ რა შეძლებ? და ეს იმიტომ კი არა რომ შენ ხარ სუსტი, სისტემა ასეთი, რეალობა ასეთი. და როდესაც ეს კაგებეშნიკური მეთოდი ადამიანს თუ გინდა გაანადგურო, მას უნდა დაენგრეს პირადი ცხოვრება. ჩვენ ვინც ამ ეროვნულ გზებზე დავდექით და რომლებსაც აი ეს ეროვნული მიმართულებები ავირჩიეთ შეგნებულად, გააზრებულად. ჩვენ პირადი ცხოვრება დიდი ხანია აღარ არსებობს.
ჩვენი ოჯახური ცხოვრება დიდი ხანია განადგურდა. აკ, ნუ გონიან შენ რომ ვიღაცები რო აი ათასობით და 10000ობით ლაიქები მოგივა პოსტზე და ვაიმე ზურა და ასე შემდეგ და ისე შემდეგ. მეორე დღეს ადგებიან და მკვდარდასოცხალს დაგამხობენ თავზე. ერთ-ერთი გადაგები რომდეს. შენ კი არა ზვიად გამსახურდიას. ამდენი მომხრე ყავდა და 6 თვეში უარყვენ. არ ხარ უჭკუო ბიჭი. ეცოდინება მაგდენ. მიხდები მაგდენს. აი ესა მე უბრალოდ რამე და ეცი თქო აი ესეთი დამპალი არის საქართველოში. უშიშროების სისტემა, იმიტომ რომ აი ეს ამ ბიჭს მართლა ქონდა ამას მართლა ქონდა ამ ადამიანს რაღაცა ისეთი ქარიზმატული ლიდერობა, ანალიტიკური აზროვნება, ყველაფერი. მოუნახე სუსტი წერტილი, რომელიც სუსტი წერტილითაც ნამუსიან ადამიანს ყოველთვის მოგინახავენ. დაგანგრევენ. მოუნახეს და დაანგრიეს, გატეხეს და გაანადგურეს. განანგურეს, განანგურეს, როგორც არა როგორც ერთი ადამიანი და მისი პიროვნება. განანგურეს მისი მთელი ოჯახის ცხოვრება. აი ფანტინა წერს, რომ პირადი ცხოვრება მხოლოდ პირადობის მოწმობაში უნდა. კი ბატონო, ასე არის. აი ესე არის. მიუხედავად თიმისა კიდე ერთხელ ვთქვი, შენ სისტემას არ დაჯახები ხარ. შენ სისტემის შიგნიდან გინდო და სისტემის გარდაქმნა. მახსოვს ერთხელ ემზარკვიციანმა დაგიწერა იქ კომენტარი წლების წინ, რომ თხილათ ზურაო, სუსმა ღალატი იცის. შენ ასზეც არ იყავი რამდენი გველი გისისინებდა გვერდით. და რამდენი გველი სისინებს კიდე მაგ. მაგალითი უნდა იყო თანამედროვეობისთვის ყოველ შემთხვევაში, როგორ შეიძლება პიროვნება, რომელიც ცდილობდა რაღაცა გაეკეთებია, აი როგორი შეიძლება გახდეს. ეხლა დაგიწყებს ყველა ლანძღვას, გინე, რაც არ უნდა გააკეთო, ვერავერ აფის ვერ გაიგებს. ამიტომ ადეკი, წადი და მიხედე შენ თავს, მიხედე შენ ცხოვრებას. ვიცი, ძნელია. ისეთი, მე არ ვიცი ახლა გარედან რა იქნება, იქ რა იქნება, აქ რა იქნება. რაში გაქ შენ უფრო იცი, მაგ ყველაფერ და როცა იცის ჭკვიანმა ადამიანმა საბოლოო ჯამში რაში გაყო თავი, მერე უფრო და უფრო უჭირს იმას იქედან გამოსვლა. მაგრამ ერთი რაღაცა არის. სისულელია მაგ ყველაფერი. შენ ხვალ ზეგ უკვე არავისარ მახსოვრები. ამიტომ მოგიდე პირველ რიგში შენ თავს ხელი და გაერიდე მაგ სიტუაციას. გაერიდე და მოცილდი. გინდა მონასტერში წადი, გინდა ქვეყნიდან წადი, ქვეყნიდან თუ წახვალ უკეთესია. მოგვიდე რომ ყველგან მოგაგნებენ. აი ესე ხდება ეს ყველაფერი. აი ეს არის, ეს არის რეალობა, ეს არის ქართული რეალობა. ძლიერი ფსიქიკა კი არა, რა ფსიქიკაც არ უნდა ქონდეს ადამიანს, ხო? სისტემასთან ერთი ადამიანი ვერაფრით ვერ გახვალ და მithumetes თუ სისტემაში გინდა ხარ. მე აი ბიჭებმა რამდენიმე მაშინ მითხრა, რომ ისო მოდიო რა ზურავს შეხვდიო და დაელაპარაკიო და შემოგითვალეთ მაშინ, რა მინდა ახლა იმ პიროვნების სახელების და გვარების დასახელება. ჩვენ შეიძლება ბევრ სიტუაციაში კვეთა გქონდა ერთმანეთს პიროვნულად არ ვიცნოთ. მოიყვანეთ და დაელაპარაკოთ. გახსოვს მაშინ რა პასუხი მოვიდა? აი ეს პასუხი მოვიდა, რომელი პასუხი გაწერილი იყო და დაწერილი იყო ზემოდან. ჩვენო ეკლესიის მტრებთანო არა გვაქვს საქმე. აი ბატონო, მე თუ ეკლესიის მტერი ვარ და ჯვრის და ქრისტიანობის მტერი ვარ, ჩემნაირი მტრები უმრავლოს ჩემ ქვეყანას ღმერთმა და ჯაღმაიძისნაირი ზნედაცემული და უსინდისო ადამიანები, ხო? ახაც ამ სახელით, ყანდური სახელით ისხოვებენ და იქ კიდე ჯოჯოხეთის ცეცხლში დაიწვევენ. მაშინ დაანებეთ, თავი არ უნდა ადამიანს ლაპარაკით. მაშინ შემოგითვალე კიდეც. შენთან ერთად შავფაროსნებში ჩემი მეგობარი მსახურობდა, ის იქნებოდა, ის იქნებოდა, ის იქნებოდა. დავჭერთ ქართულში ფრას და ვილაპარაკოთ, ვერ გაბედე. შეიძლება უფლებაც არ მოგცეს. შაბლონური პასუხი გამოაგზავნეთ. უკეთესად იქნებოდა, რომ გაგეგონებია მაშინ. არა უშვს ეს უკვე ნიშნის მოგებაა და ღმერთმა დაამფაროს ნიშნის მოგებით ილაპარაკო. მომავალზე იფიქრე. მაგ სტრესიდან ადამიანები ან ძალიან სწრაფად გამოდიან, ან საერთოდ ვერ გამოდიან. ასე რომ ჯობია ძალიან სწრაფად გამოხვიდე. ძალიან სწრაფად. თუ რამეში ადამიანურად კიდე ერთხელ გეუბნები რა, დაგჭირდეს დახმარება,
საერთოდ ცოტა არ აქვს. ვინმე სპირიტი შემომითვალე და ადამიანურად როგორც ქართველი ქართველს. კაცი კაცსა ქრისტიანი ქრისტიანს აგეხმარები. გვერდი დაგიდგები. გინდა რჩევა დაგჭირდეს, გინდა სხვა რამე, გინდა სხვა რამე. გადახედე შენ თავს, რა იყავი და რა გახდი. მე გავანალიზე რა მიგიყვანა ამ დონემდე. ვინ მიგიყვანა, ну ეს ცალკე. კარგად დაუფიქრდი კიდე. ამ ფორმულას მე ეგრეთ წოდებულ მეგობრებთან დაკავშირებული. ვინ ყავდა გაჭირვებაში, ვინ არ ყავდა გაჭირვებაში და ვინ ჩაგავდა გაჭირვებაში. მაგრამ ეს მე. ეს მე. ახლა შენ თავს გაუფრთხილდი და შენი ოჯახური ცხოვრება დაილაგე. ნუ გეშინია, გადარჩება საქართველოს უშენოდ და ძალიან ბევრის გარეშეც კიდე. ძალიან ბევრის გარეშეც. და საქართველოსში დაწყებული დამპალი სისტემის მოქმედება, რომელიც ითვალისწინებს ეროვნულად მოაზროვნე ადამიანების შეკრებას, რაღაც დონეზე წინწაძევას და შემდეგ დაშლას და დანგრევას და განადგურებას, ეს დიდი ხანია ასე არის. ეს დიდი ხანია ასე და თუ მათ შორის გამოერია ვინმე ლიდერი, რომელსაც ვერ გამართავენ, აი ზუსტად მაგ დღეს შევამდები. ან იმ დღეს შევამდები, რომ შენ ქვეყანაში ვერ გეცხოვროს. ასეა. როდესაც ქვეყნისთვის ბრძოლას გადაწყვეტ, ნაგანში 7 ტყვიდან 7 ტყვიდან 6 ტყვია მოღალატეებისთვის უნდა ჩააწყო. ეგ არის. მე მენანება. მე მენანება თითოეული და კარგული ქართველი. ვინ შენ ახლა შანს გიგებს? ვინ შენ ახლა დაგცინის და ვინ შენ ახლა ყალბად გვერდით გიდგას? ეგ ხალხი გედგა ყოველთვის. და ძალიან ბევრი ბედნიერი და გახარებულია. კაცის დაცემით და კაცის გატეხვით რო ადამიანი გახარებული იქნება, ვინც არ უნდა იყოს. ეს კაცი არა. დაიწყე მე ჩემი კითხარი და ძალიან მიმძიმს ამაზე ლაპარაკი. ძალიან მიმძიმს. ახალგაზრდა ბიჭი ხარ? იმასაც ვიტყვი, რომ თუ ბევრი გამოცდილება არ აქვს ჩემ განსხვავებით, რაღაცაში მეტი გამოცდილება შენ არ აქვს. ბოლო-ბოლო ოჯახი ყავს და мама ყავს. გიჩი გისურვებ ოჯახის განთლიანებას, დამშვიდებას და შენ დედის გულის გახარებას. გაძლიერდი. როგორც კაცი. ინდრო კაცი ხარ, სხვაზე გამოსავალი არ აქვს. შვიდობა მოგცეს ღმერთმა და უფალი იყო შენი შემძე. თუ რამე შემეძლება დახმარება, მითხარი და დაგეხმარები. მოსავლი დემილი არაფერია. კარგად.